მოგესალმებით, პირდაპირ ეთერშია თრიალეთის საინფორმაციო გამოშვება ახალ ამბებს გუგა კუდუხაშვილი გაგაცნობთ. მოსახლეობის 59%-მა არ იცის, ვინ არის მისი მაჟორიტარი დეპუტატი. NDI-ის კვლევის შედეგების მიხედვით კითხვაზე, ვინ არის თქვენი მაჟორიტარი დეპუტატი საქართველოს პარლამენტში, სწორი პასუხი გამოკითხული მოსახლეობის 26%-მა, არასწორი პასუხი 14%-მა, ხოლო უარყოფითი 59%-მა გასცა. NDI-მ საქართველოს მოსახლეობის პოლიტიკური განწყობები შეისწავლა და 2300-მდე რესპონდენტი გამოიკითხა. მედიაში გავრცელებული ინფორმაციით ქართული ოცნება ქვეყნის პრეზიდენტის კანდიდატურაზე მსჯელობას იწყებს, არაოფიციალურად უკვე გვარებსაც ასახელებენ. კონკურს სავარაუდო ჯერ მხოლოდ სამი მონაწილე ჰყავს: პრემიერი კვირიკაშვილი, ჯანდაცვის მინისტრი და საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი არჩილ თალაკვაძე. გორის მუნიციპალიტეტის მერიიდან გათავისუფლებულმა თანამშრომლებმა სასამართლოს მიმართეს. ირმა პაპიძე ერთ-ერთი მათგანია, ვინც გორის რაიონულ სასამართლოს მიმართა. პაპიძის განცხადებით, გორის მუნიციპალიტეტის მერმა ის პოლიტიკური ნიშნით არ დანიშნა. მუნიციპალიტეტების გაერთიანებამდე პაპიძე გორის მუნიციპალიტეტის გამგეობის თანამშრომელი იყო.